ყოველთვის დაინტერესდით ერთი რაღაცით. ჩემი ბავშვობიდან მოყოლებული რა არის ჩემში ის, რაც იცვლება და რა არის ის, რაც არ იცვლება. და მე მოგცემთ ჰინტს მაგისთვის. თქვენი ბავშვობის ფოტოები ამოიღეთ და თვალებში უყურეთ. და თქვენ მიხვდებით, რომ ამ ზერაში არის რაღაცა ისეთი სუფთა, სისუფთავის მარცვალი, რომელიც ბავშვობაში ქონდა და ეხაც გაქვთ. რაღაც არის, რაც კონსტანტასავით არ იცვლება. მე რომ მკითხო, ეგ არის სინდისი. სინდისი არ იცვლება. მაგრამ ეს მეორე ანდრო, რომელიც ამ სინდისთან ხან რაღაცებს ბოჯელობს, ეგ ტიპი იცვლება. და აი ამ მდგომარეობაში ყოფნით თქვენ მიხვდებით, სად არის მართლა მე. აი ეს უკვე კითხვა თქვენს პასუხზე, რომ აი სად არის ის, რითი მივხვდე რა არის? აი ტყვილი მოიცლე, სად რითი მივხვდე, სად არის ტყვილი, სად არის მართალი? ტყვილის ბუნება არის დროებითობა. მართლის ბუნება არის მარადიულობა. აი მაგითი უნდა მიხვდე. აი ესე რო იყოს სულ, მაშინ იქნება მართალი და თუ ვერ იქნება სულ, ესე იგი ყოფილა ტყვილი.